ახლა ისეთ რამეს გავაკეთებთ, რაც მე პირადად საქართველოში არსად არ მინახავს. წავიდა ისტორიული მომენტი. ჩვენი ტვირთამწე დრონით, ჩვენი სახლის სახურავზე უნდა ავზიდოთ მზის პანელები, რადგან არასდროს გადავიხადოთ ელექტროენერგიის საფასური და რაც ყველაზე მთავარია, არასდროს ჩაგვიქრეს სახლში შუქი. აბა წავედით. ჩვენი მიზანი არის, რომ ჩვენი სახლი გახდეს ელექტრო დამოუკიდებელი. ამისთვის გიორგი, როგორც ხედავთ, ჩემს უკან აწევს ჰაერში დრონს. განსაკუთრებით იმიტომ, რომ საქართველოში უკვე არსებობს ისეთი კომპანია, როგორიც არის EcoFlow, რომელსაც გააჩნია მსგავსი დანადგარები, რომელიც გახდის ჩვენ სახლს ელექტროდამოუკიდებელს და ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ამ ვიდეოში გაგიზიარებთ და გამოვცდით მის ეფექტურობას. გიორგი, მოდი ახლა ხალხს ავუხსნათ, რას ნიშნავს ენერგოდამოუკიდებელი სახლი. ძალიან კარგ რამეს ნიშნავს, რომელსაც ეძღვრება დღევანდელი ვიდეო და ამ ყველა ეტაპს, რამდენიმე ეტაპისგან შედგება ეს პროცესი, გაგიზიარებთ. პირველ რიგში უნდა ავხსნათ, რა არის ენერგოდამოუკიდებლობა ჩვენს შემთხვევაში. ამ ეტაპზე ჩვენ ვაკეთებთ ნეტო აღრიცხვის ჩართვას, ასევე ვაყენებთ შემნახველ სისტემას, რომელზეც დეტალურად თეონა ილაპარაკებს, ერთი სული აქ როდის დაიწყებს EcoFlow-ზე საუბარს და ასევე, რა თქმა უნდა, როდესაც არ ვიცი, მზის პანელების მონტაჟზეა საუბარი, რა თქმა უნდა, გვჭირდება კომპანია, მომსახურე კომპანია, რომელიც განახორციელებს მონტაჟს, რომელიც კონსულტაციას გაგიწევთ და მოკლედ ყველაფერში დაგეხმარებათ, რა ეტაპებიც სჭირდება იმას, რომ საბოლოო ჯამში ჩაერთოთ, გაეშვათ, ნეტო აღრიცხვაში იქნება ეს თუ უბრალოდ შემნახველებზე თქვენი სახლი. მაგაზე დავამატებ კიდევ, კონსულტაცია არის ძალიან აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცოდით საიდან დაგვეწყო, რეალურად დეტალურად გავიარეთ ეს პროცესი, ზუსტად ეს ეტაპებიც გავიარეთ და პლუს განცხადებებიც დაგვაწერინა იმ კომპანიამ. ხო, მოკლედ, პირველ რიგში გვჭირდება კომპანია, რომელიც ჩვენ შემთხვევაში არის OM Energy, რომელიც დაგვეხმარა კონსულტაციაში, როგორც თეომ თქვა, ასევე შემოგთავაზა რამდენიმე ვარიანტი მზის პანელების. კონკრეტულად ჩვენ შემთხვევაში Phono Solar-ის ბრენდის მზის პანელებს ვაყენებთ, 8 კილოვატს ვაყენებთ ჩვენ შემთხვევაში და კომპანია, რომლის წარმომადგენლიც ცოტა ხანი შემოგვიერთდება და კიდე დეტალურად აგვიხსნის ძალიან საინტერესო პროცესს, რომელიც აქ მოხდება. მეორე რაც გვჭირდება, ეს არის შემნახველი ჩვენ შემთხვევაში. ხო, ეს საჭირო არ არის, რა თქმა უნდა, მხოლოდ ნეტოში შეგიძლიათ ჩაერთოთ თბილისის მასშტაბით, მხოლოდ, იმიტომ რომ ნეტო აღრიცხვა არის, ესე ვთქვათ, დათვლის სისტემა პროვაიდერთან, როდესაც შენი მზის პანელებით გამომუშავებულ ენერგიას ითვლი, ანუ პლუსში აწვდი პროვაიდერს და შემდეგ უკვე წლის ბოლოს, ესე ვთქვათ, ერთი-ერთში გექვითება რა და არ გიწევს იმ ენერგიის გადახდა, რა ენერგიაც გამოიმუშავე შენი სოლარით. მაგრამ თუ პლუსში დაგიგროვდა? ჩვენ შემთხვევაში, ხო, პლუსში დაგიგროვდება იმ შემთხვევაში, თუ დამატებით შემნახველ მოწყობილობასაც ვაყენებთ, რომელიც ჩვენ შემთხვევაში არის EcoFlow. ეს ნორმალურია ჩვენს უკან რაც ხდება? ქალო, ცოტა ხანი გვაცადე და დავიწყოთ. ჩავწერთ მას ცოტა ხანი რა, იქითი გატავეთ შეგიძლია. კი ბატონო, ეხლა რაც შეეხება EcoFlow-ს, ბევრმა ალბათ იცის, რომ Coptertech-ი უკვე წარმოადგენს ამ ბრენდს ექსკლუზიურად 2022 წლიდან და ჩვენს მაღაზიაში არის წარმოდგენილი ძალიან ბევრი ზომის და მოცულობის პორტატული ელექტროსადგურები EcoFlow-ს ბრენდის, თუმცა ბევრმა ასევე არ იცის, რომ EcoFlow-ს აქვს ცალკე ხაზი, რომელიც უზრუნველყოფს ზუსტად სახლის ენერგოეფექტურობას და ენერგოდამოუკიდებლობას. ანუ ეს ხაზი ეხლა შემოვიყვანეთ ჩვენ საქართველოში, წელს დავიწყეთ აქტიურად ამაზე მუშაობა. იდეაში სრულიად ახალი პროდუქტიც არის. და რა თქმა უნდა, გვინდა რომ პირველი გავწესოთ ჩვენ სახლში. მე მგონი არ ვიცი პირველი ვართ თუ არა, რამდენიმე მოწყობილობა გაიყიდა. შეიძლება ვიღაცამ დაგვასწრო, მაგრამ ან შეიძლება უდივთ ჯერ არ დავყენებთ, არ ვიცი. ძალიან დიდი ხანი მოუდივართ აქამდე, მაგრამ მინდა რომ ეხლა განახოთ როგორ გამოიყურება ვიზუალურად. აჰა, ეს ჩვენი ულამაზესი Power Ocean-ი EcoFlow-სგან, რომელიც დაახლოებით ასე გამოიყურება. მაგრამ ამის მთავარი დანიშნულება ლამაზი რო იყოს ის არ არის მხოლოდ. მაგრამ ლამაზია და ნებისმიერ ინტერიერში ჯდება და როგორც ხედავთ, ძალიან თხელია, თითქმის შეუმჩნეველია როცა შემოდიხარ ეხლა ამ სივრცეში, მაგრამ ამაზე უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩემი აზრით ეს კომპანია და ეს დანადგარი არის ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი, რადგან გააჩნია პირველ რიგში 15 წლიანი გარანტია, რომელიც ძალიან ბევრ კონკურენტს არა აქვს. 6000-იანი ციკლი აქვს, რის შემთხვევაშიც უზრუნველყოფს იმას, რომ 70%-ზე ნაკლები არ იქნება მოცულობა ელემენტების. კონკრეტულად ჩვენი მოდელი შედგება, როგორც ხედავთ, ეს არის 10 კილოვატიანი ინვერტერი და აქ უკვე გვაქვს LFP ელემენტები, რომელიც ძალიან ჭკვიანია. ჩამაკვეხებინე რამე. ესე იგი, თითო არის მეგობრებო, 5 კილოვატის მოცულობის. ელემენტი, ამ შემთხვევაში გვაქვს 10 კილოვატიანი ელემენტი, შემნახველ სისტემას ვგულისხმობ, ხოლო ინვერტერს რაც შეეხება, ეს ინვერტერიც 10 კილოვატიანი სიმძლავრის არის, როგორც უკვე თეომ ახსენა. და სამფაზიანია. ჩვენ შემთხვევაში ვაყენებთ სამფაზიანს, თუმცა, ნუ დამატებითი ინფორმაციისთვის, რა თქმა უნდა, ლინკი აღწერაში იქნება, მაგრამ ვიტყვი იმას, რომ ჩვენ ვაყენებთ ამ შემთხვევაში სამფაზიანს, რადგან გვინდოდა, რადგან ავტომობილის დამტენები გვიყენია და ასე შემდეგ. თუმცა შესაძლებელია, ვისაც უბრალოდ ფაზა ნოლზე გინდათ, ფაზა ნოლიანი ვერსიაც არსებობს, 6 კილოვატიანი ამ შემთხვევაში ინვერტერი დააყენოთ და ფაზა ნოლზე ჩართოთ თუნდაც ესე ვთქვათ, შემნახველი სისტემა. ერთს დავამატებ კიდე იმას, რომ ნეტო აღრიცხვა ჯერ კიდევ თბილისში ხელმისაწვდომი არის და ამაში თელასთან ერთად მოკლედ პროცესი იყო, რომელსაც ცოტა ხანში ყველამ, იმიტომ რომ ეს შეიძლება მალე შეიცვალოს. ცოტა ხანში გეტყვით დეტალებს თუ როგორ გავიარეთ, თუმცა თბილისს გარეთ ვინმეს თუ გინდათ, ესე ვთქვათ, ენერგოდამოუკიდებლობაზე იფიქროთ და ესე ვთქვათ დააპიროთ. ამ შემთხვევაში ნეტო აღრიცხვა უკვე აღარ არის ხელმისაწვდომი პროვაიდერისგან, თუმცა გვრჩება მეორე ალტერნატივა, რაც არის შემნახველი ელემენტები ფაზა ნოლზე ან სამფაზიანის შემთხვევაში. თითო ელემენტი არის დაახლოებით 5 კილოვატი მოცულობითი. ამ შემთხვევაში გიორგიმ როგორც ახსენა, ჩვენ გვაქვს 10 კილოვატიანი შემნახველი სისტემა, თუმცა ამის შესაძლებლობა არის 5 კილოვატიდან 45 კილოვატამდე, ამიტომ ცოტა უფრო მეტი თუ გჭირდებათ, შესაძლებელია სამფაზიანში 45 კილოვატამდე გაზარდო უკვე ამის მოცულობა. 9 ესეთი ელემენტის დაყენება შესაძლებელია არა მარტო სახლში, ანუ რეზიდენშიალ მიმართულებით, არამედ მცირე საწარმოებში, არ ვიცი, ფილიალებში, ასე შემდეგ, ყველგან შეიძლება დაყენდეს. კიდევ ერთი უნდა ვთქვათ ის, რომ IP65 სტანდარტია, ანუ ძალიან მაღალი სტანდარტია. გარეთაც შეიძლება დაყენდეს -20-დან +50-მდე, თუ არ ვცდები, 50 გრადუსამდე, რაც ძალიან ისეთი მაჩვენებელია. ელემენტიც არის. ცუდ პირობებში ამ ელემენტების დაყენებას შესაძლებელია გარეთ. ყველაზე კაი გაჯეთი ასევე ამ სისტემაში არის Power Insight-ი, რომელიც არის პატარა მონიტორი. აქ უკვე უზრუნველყოფთ იმას, რომ აბსოლუტურად ყველაფერს ხედავთ, რამდენია შემოდის მზისგან ენერგია, რამდენ ელემენტ მოხმარება დღეზე, თვეზე, კვირებზე, მოკლედ და მერე ამის ოპტიმიზაცია არის შესაძლებელი სახლში. მაგალითად, თუ გაქვს 5 კილოვატი და არ ყოფნის და ამჩნევ, რომ რომელიღაცა დანადგარი უფრო მეტს მოიხმარს, ამის შემთხვევაში შეგიძლია მერე უფრო უკეთესად შეძლო იმის იდეაში აპლიკაციითაც შეგიძლია დაუკავშირდე, კონკრეტულად, არ ვიცი, Wi-Fi-ს დააკავშირებ და მსოფლიოს ნებისმიერ წერტილიდან შეგიძლია შეხვიდე და ნახო რა სიტუაციაა, მაგრამ სახლში smart house-ის ნაწილი არის, ჩვენ აუცილებლად არ ვიცი ზუსტად სად დავაყენებ, ალბათ აქ დავაყენებთ ეკრანს თვალისთვის და აქედან შევძლებთ დაკვირვებას. დღევანდელ გეგმებში კი შედის, რომ დავითთან საუბრის შემდეგ მზის პანელები ავიტანოთ სახურავზე დიდი დრონის დახმარებით, დავაყენოთ დღეს ტექნიკური სამუშაოები აქვს OM Energy-ს დაგეგმილი ჩვენთან და ხვალ უკვე გავააქტიურებთ და ჩავრთავთ დამოუკიდებელ ენერგიას EcoFlow-ს დახმარებით. მეგობრებო, ამ ვიდეოში მე და თეო ვცდილობთ, რომ ყველაფერი გაგიზიაროთ, მაგრამ თუ რაიმე კითხვები გექნებათ, აუცილებლად გამოუშვით კომენტარებში, მაქსიმალურად ვეცდებით უპასუხოთ, მაგრამ ასევე ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად ვეცდებით ყველაფერი გაგიზიაროთ, თუ რა გზას გავივლით და რას გავდივართ სახლის აშენებიდან დაწყებული, აგერ ენერგოდამოუკიდებლობით დამთავრებული. დავით, სალამი. გამარჯობა. დავითი არის ჩვენთან OM Energy-ს წარმომადგენელი. მოგესალმებით თქვენს გამომწერებს. მადლობა ძალიან დიდი. ესე იგი, მინდა რომ მაყურებელს ავუხსნათ რა ეტაპები გავიარეთ ჩვენ, იმიტომ რომ მე დავითთან ვიყავი ყოველდღიურ რეჟიმში ჩართული განცხადებების ამბებში და ასე შემდეგ. რაღაცეები ვთქვი შესავალში, მაგრამ მინდა ესე ვთქვათ გავიაროთ ერთად რა არის საჭირო იმისთვის, რომ პირობითად ნეტო აღრიცხვაში ჩაერთო და თუ ნეტო აღრიცხვა არ გვაქვს ამ შემთხვევაში თბილისს გარეთ, უბრალოდ ჰიბრიდულ რეჟიმზე, ანუ ელემენტზე რომ გადავიდეთ და გამოვიყენოთ ენერგია ესე. პირველ რიგში ვავსებთ განცხადებას, სადაც შეგვყავს მონაცემები, რამდენი კილოვატი გვჭირდება, რამდენი კილოვატის მოხმარება შეგვიძლია და ასე შემდეგ. პირადი მონაცემები ალბათ კი ბატონო, პირადი მონაცემები, საკადასტრო აბონენტის ნომერი და დამატებითი მონაცემები, რაც თელასში არის საჭირო. შემდეგ ამ განცხადების შევსების შემდეგ ვაგზავნით ამ დანარდს და ველოდებით. ველოდებით უკვე, როდესაც დასტური მოგვივა, რომ ჩვენი განაცხადი არის წარმოებაში, 20 სამუშაო დღის განმავლობაში ჩვენ ველოდებით, რომ დაგვიმონტაჟონ რევერსული მრიცხველი. და როდესაც უკვე რევერსული მრიცხველი დამონტაჟდება, ჩვენ უკვე შეგვიძლია მოვიდეთ თქვენს ობიექტზე, ჩვენი აღჭურვილობით, მზის პანელი იქნება, ინვერტორი თუ ასე შემდეგ და უკვე დავიწყოს პროცესი, რაც არის საჭირო მზის სადგურისთვის. საბოლოოდ, როდესაც მზის სადგური აშენდება, ნუ თქვენ შემთხვევაში ხა დღეს დავიწყებთ და დღესვე დავამთავრებთ. უკვე გავუშვებთ ქსელში, პირველად სატესტოდ გავუშვებთ, რადგან გავტესტოთ, ასე ვთქვათ, როგორ მუშაობს ეს მზის სადგური. თუ რამე შესასწორებელი იქნება, შევასწორებთ და შემდეგ უკვე დავაერთებთ ქსელს და გავუშვებთ უკვე ნეტო აღრიცხვაში ჩართვა. ეს არის მთლიანად პროცესი, რაც მოიცავს ნეტო აღრიცხვას. არაფერი რთული, უბრალოდ ცოტა დროში გაწოლილი. კი ბატონო. ძალიან ბევრს ეხლა როცა აპირებს ხოლმე რა, ამ ყველაფერში ინვესტიცია ერთგვარი, ყოველთვის ფიქრობენ return of investment-ზე, ანუ რაღაც რამდენ ხანში ამოვიღებ თანხას, რამდენ ხანში. ან ღირს საერთოდ თუ არა ამ სისტემის დაყენებას, მომგებიანი იქნება, არ იქნება, ეგ მაინც. საშუალოდ კერძო მომხმარებლებისთვის არის 5-დან 6 წლამდე. ანუ აი სახლები და კერძო ამბავში. პლუს შემნახველებიც რო გავითვალისწინოთ, კერძოებისთვის უფრო დიდი მომხმარებლებისთვის, ასე ვთქვათ, უკვე 3 წელია უკუგება 2 და 7 წლამდეც კი ჩამოდის. ეს დიდი ბიზნესების დიდი ბიზნესებისთვის, ხო და კერძო მომხმარებლებისთვის 5-დან 6 წლამდე. ეს 5-დან 6 წლამდე ვითვლით, რომ აი როდის გავსწორდებით ესე ვთქვათ ფინანსურად, მაგრამ ამის პლუს კიდე ის არის, რომ ამას ებატება ის, რომ ქოშიგორაზე მაგალითად ძალიან ხშირად ქრება დენი და ჩვენ რა ვიცი ხანდახან არის, რომ მთელი საღამო ან შუა დღეს 3 საათი, 5 საათი ელექტროენერგიის გარეშე ვართ ხოლმე. ამ შემთხვევაში უბრალოდ ბექაპი გაქვს, საერთოდ არ გაინტერესებს ეგ და დენი არ გიქრება არასდროს. ეგ პლუსი აქვს კიდე ამ ყველაფერს. რეალურად ეხა რასაც ნახავთ დრონით პანელების ატვირთვა ესა საქართველოში არ ხდება ხოლმე, მაგრამ სერვისის ნაწილში ჩვენც შეგვიძლია შევთავაზოთ ადამიანებს, ვისაც დაჭირდება, ეს იქნება ბიზნესი თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ დრონებით ყველაფერი გაგვიკეთებია ამის გარდა, თუმცა ამ სერვისსაც ვიწყებთ და ვინმეს თუ დაინტერესებს, მოკლედ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ. ყველანაირი ლინკი იქნება აღწერაში, აი თელას აქვს მაგალითად გამზადებული ფაილი, სადაც რაღაც პროცედურა არის ჩამოთვლილი თუ პირობითად OM Energy ან დავითი არ გეყოლებათ თქვენ ახლოს, შეგიძლიათ მინიმუმ ეს ლინკი ნახოთ და გაეცნოთ და შემდეგ უკვე იმ კომპანიასთან, ვისთანაც გადაწყვეტთ თანამშრომლობას და ვისაც აირჩევთ იმისთვის, რომ დაგიყენოთ და გაგიმართოთ ეს სისტემა, ისინი დაგეხმარებიან, დარწმუნებული ვარ. გადავიდეთ საქმეზე? გადავიდეთ. დავიწყოთ მაშინ. ესეც ასე, ინტერნეტიც გვაქვს, RTK სიგნალიც გვაქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი მზად არის. ბიჭები სახურავზე არიან, დრონი მზად არის რამდენიმე წამში და დავიწყებთ ატვირთვას. სახლის უკან არის პანელები განთავსებული. Let's go! აი, ეხლა მოვალ მე შენთან ახლოს. всё? ეხლა მიეხმარე თვითონ იმას. всё? ეგ არის. აუ. წავიდა ისტორიული მომენტი, მეგობრებო. საქართველოში პირველად მზის პანელი დრონით ადის ჭერზე. დაიმახსოვრეთ ეს მომენტი, ეს ხშირად არ მოხდება. ოღონდ ცოტა ნელა უნდა ვქნათ, იმიტომ რომ მოძრაობა აქვს ისეთი მძლავრი. მოვიდა! всё? წავიდა! კამერას ყურე. აი, ნელა გააბალანსე. ამ მომენტში საქართველოში პირველად ხდება ეს ამბავი, როდესაც დრონით ვაკეთებთ მზის პანელების ატვირთვას სახლის სახურავზე, სადაც აი ბიჭები ელოდებიან უკვე და განახორციელებენ მონტაჟს და ვიქნებით ენერგოდამოუკიდებლები. სხვათა შორის რთულ რელიეფურ პირობებში და ზოგადად რთულ მისადგომ ადგილებში მსგავს ტექნოლოგიას მე მგონი ალტერნატივა ნამდვილად არა აქვს, რადგან ძალიან სწრაფი, ძალიან ეფექტური და უალტერნატივოა აი ეს გზა ტვირთის ազიდვის ან ატანის ნებისმიერ ადგილას. არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება კორპუსი, ეს იქნება სახლი, ეს იქნება მზის პანელი თუ თუნდაც სამშენებლო მასალები. აი ბიჭები ეხა ჩახსნიან. თან მიხარია, თან მეამაყება რა, რომ საქართველოში ამას ვაკეთებთ და შესაძლებელია უკვე აი ესე მუშაობა, რასაც ძალიან დიდხანს უყურებდი ხოლმე საზღვარგარეთ. გააბალანსა. წავიდა. სხვა 5 კილო დამიწერა. Let's go. მილა ვერც კი ხვდება, მილა რო გაიზრდება, მამა, თუ გაიზარდე და უყურებ ეხა ამ ვიდეოს, არ დაგვცინო ესე რომ ვმუშაობთ. ვიცი რომ თქვენს დროს უკვე სხვანაირი ტექნოლოგიები არსებობს, უფრო სწრაფი, ზუსტი და ისეთი შედეგიანი ტექნოლოგიები გაქვთ მართალია, მაგრამ ჩვენც ეს რო არ გვექნა, სხვანაირად არ გამოვიდოთ. ხო გქონიათ აი რაღაც მუღამები, რაც მაგრა გემუღამებათ. ალბათ მიხვდებოდით ჩემი მაყურებლები და გამომწერები, რომ ჩემთვის ეს მუღამები არის დრონი და დრონთან დაკავშირებული და ფენას დაკავშირებული ბიზნეს საქმიანობები და ძალიან მეამაყება, აი ძალიან ისეთი ვარ, რომ. ამ აყიდად თავდაჯერებული ვარ, რომ ანუ ეს მოვახერხეთ და ამას ვაკეთებთ რა. და არა მარტო ეს შეგვიძლია, ამაყი ვარ, რომ შევძელით გურიაში ხალხის დახმარება, ამაყი ვართ, რომ შევძელით 145 კვადრატული მეტრი დროშა გვეფრინა ქალაქის თავზე, შევძელით 500 ბუშტის ერთად ფრენა ბათუმის თავზე ავტომატიზირებული დაგეგმის მარშრუტით. მოკლედ, ძალიან გვიხარია, რომ ეს რაღაცებს ვაკეთებთ და იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე, რამდენიმე თვეში, ჩვენც პირადად, რამდენიმე თვეში ან რამდენიმე ერთ-ორ წელიწადში ჩვენც ვიფრენთ დრონებით და ამას საერთოდ არ ვამბობ ხუმრობით. ესეც ბოლო პანელის ატანა დღეისათვის და ჯერჯერობით, სანამ შემდეგი საქმიანობა არ გვექნება პანელების ატანა და ეგ არის. ესეც ასე ეს დღეს დადგა ჩვენი ამოზიდული მზის პანელები და OM Energy-ს მოტანილი მზის პანელები და დამონტაჟებული უკვე აქ არის. ბოლო რამდენიმე პანელსაც ვაყენებთ და 8 კილოვატი ჩვენი სახლის სახურავზეა. კარგია, რომ ბუნებრივი ენერგიის ეხლა უკვე დაგროვება შეგვეძლება. მზე ეხლა ყველაზე მეტად აჭერს, მე მგონი, ჩვენ სახურავზე. პიკის საათში 8 კილოვატი ენერგიის საათში გამომუშავებას შევძლებთ, დაგროვებას. ჯერ მოხმარებაში, მე აქ ესე მუშაობს თურმე ეს პრინციპი. ჯერ მოხმარებაში და რაც მოხმარებაში აღარ გაქვს, მაგალითად 2 კილოვატს თუ მოიხმარ სახლი, 2 კილოვატი მოხმარებაში მიდის და დანარჩენი 8-დან 6 კილოვატი მიდის დაგროვებაში რა. და ესე ყოველდღიურად მოკლედ ივსება ჩვენი და აღარ შეგვეშინდება, რაც ყველაზე მთავარია, აწი ჩვენთან ქოშიგორაზე დიღომში დენის წასვლას, იმიტომ რომ ჩვენს უბანში ძალიან ხშირია ხოლმე სამწუხაროდ ეგ ამბავი. არ მჯერა რომ ეს შევძელით, მაგრამ ბოლოში გავედით მე მგონი. დღეს არა, მაგრამ ხვალ უკვე გავტესტავთ ამ ყველაფერს. ხვალ გააქტიურდება EcoFlow device-ი და ეგ არის. ესე იგი, ეს არის Tier 1 ყველაზე ხარისხიანი მზის პანელები, რომელიც არსებობს ბაზარზე. ანუ თითოეულ მზის პანელს შეუძლია დააგროვოს დაახლოებით 480 ვატ-საათი. ვატ-საათი. ჯამში 8 კილოვატი, რაც ვთქვით, და ეს იყო შესაძლებელი რეალურად ჩვენი სახლის სახურავის ამ ნაწილზე, სადაც შეიძლებოდა პანელების მონტაჟი. მეტი ფიზიკურად შეუძლებელი იყო, თუმცა ჩვენთვის ყელამდე საკმარისი არის და რა ვიცი, მოგიწოდებთ ყველას, რომ ვისაც შეგიძლიათ განსაკუთრებით თბილისში, აუცილებლად მოასწარეთ, სანამ შეგიძლიათ ნეტო აღრიცხვაში ჩართვა. და ყველაზე მაგარი მარტო ელემენტებზე მოგიწევთ. ყველაზე მაგარი რაღაც არ გვითქვამს. რეალურად მე არ ვიცოდი ეს მზის პანელები სად ყენდებოდა ზუსტად ეხლა პირველად ვხედავ მე ამ დაგეგმარებას. მაგას ვფიქრობდი, რომ რამდენად დიდი არის ჩვენი სახურავი იმისთვის, რომ ამხელა კილოვატიანი მზის პანელების ესე ვთქვათ სექცია გაგვეშალა, მაგრამ როგორც ვხედავთ, საკმაოდ პატარაა და საკმარისი არის ერთი სახლისთვის. მოკლედ ესეც ვიდეოს პირველი ნაწილი, ხოლო ეხლა გადავიდეთ უშუალოდ EcoFlow Power Ocean-ის მონტაჟზე. ხვალ გავაგრძელებთ. რაც შეეხება მეორე დღეს, უკვე დავიწყეთ სამუშაოები, რაც გულისხმობს კონკრეტულად შიტის თავიდან გამზადებას იმისთვის, რომ დავაერთოთ EcoFlow-ს Power Ocean-ი, აი ესე გამოიყურება ეხლა შიტი, რომელიც გავამზადეთ იმისთვის, რომ აქედან გამოვიდეს ძირითადი კაბელი 10 კილოვატიანი, რომელიც დაერთდება. ძალიან საინტერესო პროცესია და აი ესე მიდის ეხლა კონკრეტულად აწყობა Power Ocean-ის დაერთება ერთმანეთზე, დაერთება გრიდზე და შემდეგ უკვე ტესტინგის დროც მოვა. მოკლედ ეს არის პლუს მინუსი, რომელიც ჩამოდის ჭერიდან, ანუ 8 კილოვატი მზის პანელებიდან, რაც გუშინ დავაყენეთ და მინდა ვთქვა ის, რომ შეგიძლიათ EcoFlow-ს Power Ocean-ის ელემენტები და ეს სისტემა დაერთოთ სხვა ბრენდის, ანუ მესამე მწარმოებლის ინვერტერზეც. ამ ინვერტერის უნიკალურობა არის იმაში, რომ ინვერტერიც არის, ანუ ითავსებს ყველაფერს რა, ცალკე ინვერტერის ყიდვა არ გიწევს, როდესაც ყიდულობ ამ სისტემას. იდეალური რაღაცა არის, რაც შეიძლება სახლში, კერძო სახლში დაწესებულებაში ან მცირე საწარმოში შეიძლება გქონდეს. ასევე არის ცეცხლგამძლე რკინის კორპუსი აქვს და საკმაოდ ისეთი მაღალი სტანდარტებით არის დაცული. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში იმედი მაქვს მსგავსი არაფერი დასჭირდება, იმიტომ რომ შიგნით ვაყენებთ ინტერიერში, ხმა არა აქვს, სუნი არა აქვს, ერთადერთი ეს გათბება ხოლმე, დარწმუნებული ვარ და ამისთვისაც რაღაცა ბექაპ პლანი არის, რომ გადანაწილდება სითბო და პლუს თავისი რადიატორებიც აქვს. ესეც ასე, გავედით ბოლოში და ეხლა მე თქვენ განახებთ თუ როგორ არის დაყენებული EcoFlow-ს Power Ocean-ი მთელ სახლში. აქვე არის დრონი, ჩვენი გმირი, რომელმაც დაგვაზოგინა ძალიან დიდი სამუშაოები და სახურავზე 17 მზის პანელი ავტვირთეთ ალბათ 15-20 წუთში მაქსიმუმ, ესეც პირველ ჯერზე და უფრო აჩქარებადია. პირველ რიგში სანამ Power Ocean-ს გადავალ, უნდა განახოთ ჩვენი შიტი. საიდანაც აი ესე აკურატულად გადავიყვანეთ კაბელები, დაერთდა ყველაფერი. მაქსიმალურად უსაფრთხოდ და მაღალ დონეზე დაყენდა OM Energy-ს ტექნიკოსების მიერ Power Ocean-ი და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ EcoFlow-ს ერთ-ერთი პარტნიორია OM Energy, რომელიც აყენებს, ესე ვთქვათ, ამ სისტემას. ხოლო რაც შეეხება თვითონ Power Ocean-ს, ძალიან მარტივია. აქ გვაქვს ჰიბრიდული ინვერტერი, სამფაზიანი ამ შემთხვევაში, თუმცა არსებობს ფაზანოლიანი, 10 კილოვატიანი სიმძლავრის, ფაზანოლიანი არის 6 კილოვატიანი სიმძლავრის. მიღება შეუძლია დაახლოებით 12 კილოვატი მზის პანელის ენერგიის, ხოლო გაცემა დატვირთვა სიმძლავრე 10 კილოვატიანია, ესე ვთქვათ. შემნახველი სისტემა თითო 5 კილოვატიანი ელემენტი, როგორც უკვე იცით. და მოკლედ იდეალურად არის ყველაფერი გაყვანილობა. დეტალებზე არ გადავალ, ამაზე ცალკე გადავიღებ დეტალებზე ვიდეოს GD Tech-ის არხზე, ვისაც დეტალებში გაინტერესებთ ეს სისტემა, ასევე ფუნქციონალი და ყველაფერს იქ აგიხსნით. ხოლო რაც შეეხება ამ ნაწილს, ეს არის სკრინი, რომელიც აი ესე მარტივად შეგეძლიათ მოხსნათ და სახლში გამოიყენოთ. რეალურად აპლიკაციაშიც იგივე მონაცემები გაქვთ. დღეს დღის განმავლობაში კარგი ამინდი იყო ასე თუ ისე 51 კილოვატი გამოვიმუშავეთ, ხოლო მოხმარება გვქონდა 12 კილოვატი სახლში. და ესეთი ძალიან მარტივი დიზაინია მოცემული. ამ ყველაფერსაც ჩავშლეთ უკვე GD Tech-ის ვიდეოში. მოხმარება, ენერგოდამოუკიდებლობა, რატო არის ეგ 70% და არა მაგალითად 80 100, ამასაც გეტყვით. მე როგორ სისტემაზე ავაწყე, სისტემა ძალიან მარტივია. ესე იგი მზის პანელი, სახლის მოხმარება ლაივში, ეხა ამ მომენტში მზის ელემენტი, უშუალოდ შემნახველი ელემენტი, ხოლო რაც რჩება უკვე მიდის გრიდში ან მოდის გრიდიდან. ეს სისტემა იდეალურად არის გამართული. რაც შეეხება დროს, ინსტალაციის დრო დაახლოებით უხეშად 2 საათი, ძალიან მარტივი საინსტალაციო არის და ძალიან user-friendly არის, ხოლო ფუნქციურად გააქტიურებას ალბათ არ ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ 5-10 წუთი საკმარისია იმისთვის, რომ გააქტიურდეს ავტორიზებული პარტნიორის მიერ, რომელიც უშუალოდ დააყენებს თქვენთან ერთ-ერთი მათ შორის OM Energy ან სხვა კომპანია. ასევე უნდა ვთქვა ის მნიშვნელოვანი ფაქტორები ისევ, რომ ამ პროდუქციას Power Ocean-ს აქვს 15 წლიანი გარანტია, რაც ძალიან მაგარი და ძალიან მაღალი მაჩვენებელია. აქვს IP სტანდარტი, რომელიც გულისხმობს ცეცხლგამძლეობას, რომელიც გულისხმობს -20 გრადუსში და +50 გრადუსში ფუნქციონირებას. არ ხმაურობს, არ აქვს ქულერი, რადიატორებით გრილდება, არის ძალიან თხელი, მაგარი ვიზუალი, შესაძლებელია დაყენდეს როგორც შიგნით, ასევე უფრო შიგნით, ასევე უფრო გარეთ აივანზე და ასე შემდეგ. უზრუნველყოფს იმას, რომ იყოთ სრულიად ენერგოდამოუკიდებლები, თუ ესე ვთქვათ, ნეტო აღრიცხვის დახმარებით ჩათვლაზე ორიენტირებული აღრიცხვა. მთელი სისტემა გამართულია, მუშაობს იდეალურად, დანარჩენ უფრო დეტალებს, რა სისტემაა, როგორ, რანაირად შიგნით კიდე ძალიან ბევრი საინტერესო დეტალია ტექ ენთუზიასტებისთვის და მსგავსი თემების მოყვარულებისთვის გადავიღებთ ცალკე ვიდეოს GD Tech-ზე, სადაც დეტალურად ავხსნი ყველაფერს, ზემოთ როგორაა დაერთებული, როგორ არის ჩამოყვანილი აქ, რა, სად მიდის, როგორ და მერე ფუნქციონალურად რა, სად, როგორ ვითვლით. ძალიან ბევრი მაქვს მოსაყვანილი, არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი, გელოდებით კომენტარებში კითხვებით, არ დაიშუროთ კითხვები და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.